მოგესალმებით ყველას მეგობრებო, ეს არის მესამე ვიდეო ჩვენ არხზე. წინა ვიდეოს მოგროვდა 3 ლაიქი, 15 ნახვა და 10 გამოწერზე ვართ ისევე, მაგრამ წინა ვიდეო დავდეთ საღამოს, ხო? და მაგიტო არ მოგროვდა ბევრი ნახვები, ბევრი ლაიქები და ბევრი გამოწერი არ მომემატა მაგიტო. ხო. დღეს მე და დემე ვიქნებით ისევე, მიესალმე დემე. გამარჯობათ. დღეს ვითამაშებთ 2v2-ზე Brawl Balls. შეიძლება მერე 1v1-ზედაც გადავიდეთ. ეს არის ჩემი ID, მეგობრებო, წინა ვიდეოდან არავის დავუმატები ვარ და ვისაც გინდათ დაგვიმატეთ, ვიდეოშიც გამოჩნდებით და გადავიღოთ ხოლმე ერთად ვიდეო. და 1v1-ზედაც გეთამაშებით. ეს არის ჩემი ID Glorious _DLR _191 და დემესი არის Hasty _Driver _191. დაგვიმატეთ აუცილებლად, აი აქ უნდა ჩაწეროთ add friend, add with player rights და აქ უნდა ჩაწეროთ. ოღონდ მეგობრებო, ნულს ბრაულში, ახლა ნულს ბრაულს ვთამაშობთ. კაი. რა არის? არაფერი. ხო. დავიწყოთ, მოდი. დარედე. ჩემი ძმა შემოვიდა და რაღაც მკითხა და. ხო, კაი. ეს ვიდეო ავიყვანოთ 4 ლაიქზე და 11 subscriber-ზე მაინც ავიდეთ. იტან, ვერა, კაი. მიჭედავს. არა უშავს, არა უშავს. იმედია 4 ლაიქი მოუგროვდება ამ ვიდეოს. შენ გოგონია რომ მოაგროვდება დემე? არა. დემე, აჰა, გაიტანე. ვაიმე, გამეტანე. მე ერთი ხო გავიტანე. ხო, პრინციპში. მეგობრებო, დემე არ გეგონოთ რომ უბრალოდ ვიწვევ და პროსტა ვიდეოებს ვიღებთ. ეს არხის მეორე წამყვანია. როგორც მეორე ისეთი არის დემე, უბრალოდ ანუ უბრალოდ სულ არ ლაპარაკობს, ხო დემე? უკაცრავად. მოდი, ვაიმე, დამერხა. ოხ, მაცლა. ბიჭო, მოკალი. მიდი შენია. რა ქენი? კაი რა. უამათი. ოპა. უმისი. ბიჭო, არ გაგვიტანო. ნახე რა ნაკლები არის. ეხლა გავაცილები მიმართ. არა, არა, ცოტა. აი, წამო ერთი ხელით და მერე 1v1-ზედაც გადავიდეთ. კაი. მოდი ავიღოთ, მე ავიღებ სემს, შენ აიღე გეყენოს. არა, ვიცი სტრატეგია მაქვს ბიჭო. შენ მეუვარდი ეგრევე რაღაც წითელი რო აგევსება, მერე ეგ ხო გააფრეს მერე, გააფრეს კი არა და ხო გააფრეს ამ ზევით ხო ააგდებს და მე მაგ დროს მოვალ და გოლს გავიტან. ხო, კაია. კაი. ხო, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი. და გააქტიურეთ ზარის ღილაკი და მეგობრებო, კომენტარებიც დაწერეთ ხოლმე, იმიტომ რომ კომენტარები ჩართული გვაქვს ხოლმე და რა ქენი ბიჭო. უნდა დამერყა და ვერ დავარტყა. არა უშავს, არა უშავს. აუ ეს რა ნაკლია ბიჭო ვიღაცა. აუ მიჭედავ. მოარტყი ერთი ბიჭო. კაი რა. მიჭედავ ბიჭო. მერე ჩვენი ბრალია. მიჭედავს და რა ვქნა? არა უშავს, არა უშავს. შენი. კაი იყო, კაი იყო. საღო. მოარტყი და არ მოხვდა. მოხვდა, გავარდა. მოდი შენი, მოდი, აბა გადააგდე. ვის მიეცი? არა უშავს, არა, ოხ შენი. გოლ! გოლ. საიდან გაიგე? მოვიგეთ. წამოს სამი ხელიც, ეს ავქაჩოთ ბარემ 100-მდე. 1000-მდე უფრო სწორად. რო კაი ვიდეოც გამოვიდეს და მერე ერთი უერთებზეც გადავინაცვლოთ. იმედია მოგეწონებათ ვიდეო, მეგობრებო. მოეწონება ხო ხალხს დემე? თავარია მოგეწონოთ რა. ბიჭო, რატო აიღე მე რა მიღო? ბურთი. შენ რატო აიღე? არა გოლ. შენ არ აიღო ხოლმე. მე ავიღებ დასაწყისში. გადააგდე ახლა. აი რა, ვის მაძლევ? აუ დამეხ. მიჭედავს თო. მე გეჭედავს ერთია და ვის აძლევ? რა პონტია? ეგ მოკალი ეგ? აუ რა ეფს. რა შენი? დემეტრე რა ეფშები ძმა? არა. უშავ. რა უშავს ვაგებთ ბიჭო რა უშავს. შენი აქ. გადააგდე ბურთი, გაიტანე წადე. შედი კალებში, არ ისროლო. ხო, აი ეგრე. ვისროლე. ისროლე? წადი იღე ბიჭო, წადი ხოლმე წინ და პას მოგცემ. აუ. ახლა ერთი უერთებზე. აი წამო ახლა ერთი უერთებზეც რა. ექვენი? კვენი დაიცა. და პირველი ბრაულერი თამაშობს ბიბით. რა ის ბიბი ბიჭო, ბიბი აქ, შენ გიჟი ხო ახლა. აუ რა ეშვება ეს? აუ ჭედას ცოტა მეგობრებო და არ შეიმჩნიოთ. და მე ამან პირველი ვითამაშოთ. რითიც შენ იპოვე, რომ შორს მსროლელი რო იყოს. 1-2 ხელი და მერე დასასრულს მივახლოვდეთ. ანუ რიკო. მე ავირჩე მომბროლებს. გირებ შეძლია. მეგობრებო, ასევე დაგვიწერეთ კომენტარებში თუ რა თამაში ვითამაშოთ და ყველაფერს ვითამაშებთ. შეგიძლიათ დაწეროთ Roblox-ში ვითამაშოთ მაგალითად Pet Simulator, Blox Fruit და ეგეთები. შეგიძლიათ დაწეროთ და აუცილებლად ვითამაშებთ, ხო დემე? ხო. დემე შენ რა გინდა ისე რომ ვითამაშოთ? რავი, კომენტარებში დაწერო და. ხო, რავი. დაწერო კომენტარებში და გადავიღოთ ის. კარგად თამაშობს მეგობრებო რიკოთი დემე, სულად არ თამაშობს. აიმე. ვახ. აბა რა, არა გადადი, გადახტი მალე. აუ, მაინც მოკლა. შენ გადახტი. მე თავი გადავიხტუნე. აუ, ახლა არ გადმოხდეს თორე შეიძლება მომკლას და ოპა, მოკალი. არა. ვახ. მოდი შენი. ოხ, გაგარტყი ყველა ჩემი კაი. ეგ რა გაჯეტია? არ იცი. გადახტი. არ გადმომყვეს დემე. აბა რა. ოხ. ვერ გადახტა, მომატყუა. ომაო. ომაო, ებინის ჯუნიორი. ნახე ეს რა არის? რა ქენი ახლა? ვერ დავამოყო. ვახ ვახ ვახ. მოდი აქ. რა, ბიჭო, რა. ვახ, მოკალი, ოპა! 23. არა, უშავს კარგად თამაშობს მაინც. მოდი ერთი ხელიც და დავამშვიდობოთ უკვე მაყურებელს. მოდი ახლა ვითამაშოთ კოლეტით. კოლეტით. ეპიკია. კოლეტ. გრომის ქვევით არის. კოლტით? კოლთი? აი, წამოქოლთი. Colt. Winner Junior Willio. Jude Bellingham Willio on the ransom video. დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი მეგობრებო. გიჭედავს? გიჭედავს? მე რატომ მივდივარ? ბიჭო, გიჭედავს? კი. ო. რა ხო, გიჭედავს? კი. აა, მეთქი რატო თამაშობს ესე ცუდად? ხო. დაგიბრუნდით მეგობრებო. ბიჭო, არ თამაშობ? დემე. თამაშობ? თამაშობ, მეთქი არ თამაშობს. ბიჭო, იმოძრავეთ ცოტა. ბიჭო, გიჭედავს? კიდე ვიდეო არ გამოდის რა, მეს კი. აუ, მეგობრებო, ცოტა უჭედავს დემეს და. ნახე, თავიდან უნდა გადავიღოთ ვიდეო. კაი ვიდეო რა გინდა ბიჭო. ვა, მიჭედავს. არა უშავს, არა უშავს. მეგობრებო, ამას მოვჩერდით. ბოლო ხმაზე დათო დაიყვირე, აბა. ჰა? მოკლედ მეგობრებო, გემშვიდობებით, ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე. ამ ვიდეოზე გვინდა 4 ლაიქი და 1 საბსკრაიბერი რომ მოგვემატოს. ნახვამდის მომავალ შეხვედრამდე.